მშვიდობის ეს არის გადაცემა საქმის კურსი. Მე ჟურნალისტი სალომე მეცხვარიშვილი ვარ და BMG-ს გუნდთან ერთად გიყვებით ბიზნესსა და ეკონომიკაზე. Inflația და სტაბილურება იქნება ჩვენი ერთ-ერთი მიზანი, ასე პასუხობს ეკონომიკის ministri საწოვის ფასებთან დაკავშირებით BMG-ს მიერ დასმულ შეკითხვას. Აპირებს თუ არა მთავრობა საწოვის ფასზე გარკვეული ჭერის დაწესებას ან სუბსიდიას. Რა პასუხი მიიღო თელარა გელანტიამ ლევან დავითაშვილისგან ამ და სხვა თემებზე პირდაპირ ეთერში მოგვიყვება თელარა, მოგესალმებით და გისმენთ. Diah Salome, gegmavs tu ara mtavroba satsvauze navtobze aktsizis shemtsirebas an garkouli dazgovis mekhanizmebis shemoghebas razets finansam ministrma gasuli kuris bolos parlamentshi zalyan zogadadi saubra es kitkva dges kidev ertkhal davusvit ekonomikis ministrs Levan Davitashvilma konkretuli pasukhi ar gaktsa magram dagvidas tu ara rom ekonomikuri bloki analizebs am sakitkhs da ara gamoritskhuli gadatsqvetileba miigon mqisierad aise unda aghinishnos rom navtob იმპორტიორების გარკვეული ჯგუფის გათვლებით პროგნოზით თუ აქციზზე განაკვეთი შემცირდება დაახლოებით 50%-ით, ანუ თუ განახევრდება ეს საწოვის ფას შეამცირებს 25 თეთრით. ჩვენთვის რა თქმა უნდა ეს ძალიან აქტუალური საკითხია. Საწოვი არის მდგენელი ბევრი პროდუქტის და შესაბამისად ის ინფლაციაში მნიშვნელოვან როლს თამაშობს. Ზოგადად ინფლაციის დარეგულირება და სტაბილურობა იქნება ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტი ეკონომიკურ ზრდასთან ერთად, ეს რთული ამოცანა ამ ბალანსის მიღწევა, მაგრამ სწორი კომუნიკაციით იგივე ეროვნულ ბანკთან და მთავრობის კონსოლიდირებული პოზიციით და მუშაობით, ჩართულობით ჩვენ შეგვიძლია რომ მაქსიმუმი გავაკეთოთ ამ შემთხვევაში. ამ ეტაპზე ჩვენ ვერაფერს ვერ დაგიდასტურებთ, თუმცა განვიხილავთ სხვადასხვა ვერსიას, ვაყურებთ პროცესს და პროცესს ვაკვირდებით და ეს ჩვენ შეიძლება გადაწყვეტილება მიიღოთ პისიად უბრალოდ სიტუაციიდან გამომდინარე, ანუ სიტუაციაზე გვექნება რეაგირება. Თავრობის ხდომის შემდეგ მედია ოთახში ჟურნალისტებთან ლევან დავითაშვილმა ბევრი ისაუბრა პრივატიზაციის მნიშვნელობაზე. Სხვათა შორის უნდა აღინიშნოს, რომ რაც ეკონომიკის მინისტრი გახდა, ის ძალიან ბევრს საუბრობს პრივატიზაციის დაჩქარებაზე, მეტად აგრესიულ პრივატიზაციაზე, რადგან ლევან დავითაშვილის აზრით უცხოური ინვესტიციების მოზიდვასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყანამ მაქსიმალურად გამოიყენოს ის რესურსი, რომელიც გააჩნია და ამ გზით უნდა დაჩქარდეს ქვეყანაში ეკონომიკის ზრდის ტემპი. Როგორც დღეს მინისტრმა აღნიშნა, კიდევ ერთი ობიექტი, რომელსაც გამოიტანს და უკვე გამოიტანა ქონების სააგენტომ აუქციონზე, ეს არის ყოფილი მიხაილოვის ავადმყოფო, რომლის საწყისი ფასი არის 16 მილიონი ლარი და ასევე, როგორც დღეს შევიტყვეთ, მთავრობა კიდევ ერთხელ შეეცდება ცნობილი რიყის ზოქების გაყიდვას უკვე განახლებული პირობებით და სხვა ფასით. Საწყისი ფასი არის ამ შემთხვევაში 10 მილიონი ლარი და ლევან დავითაშვილმა არ გამორიცხა, რომ ერთ-ერთი დოქში შეიძლება განთავსდეს სწორედ ღვინის მუზეუმი. Თან საინტერესოა ისიც, რომ ყოველ შემთხვევაში ლევან დავითაშვილის განცხადებებიდან დამრჩა შთაბეჭდილება, რომ ინვესტორები პოტენციური უკვე ჰყავს მოძიებული მთავრობას და ამ ობიექტების მიმართ ინტერესი არსებობს. გადავწყვიტეთ, რომ ფუნქციურად ზუსტად ამ ობიექტს ჰქონდეს ახალი თანამედროვე მუზეუმის თუ საგამოფენო სივრცის, დიახ, სივრცის სტატუსი. შესაბამისად ამ კუთხით ველოდებით ჩვენ დაინტერესებას, ეს იქნება აუქციონზე რა თქმა უნდა გამარჯვებულის გამოცხადება, მაგრამ რამდენიმე ინვესტორის აქტივობა ამ კუთხით უკვე იყო და სააგენტოში, ქონების მართვის სააგენტოში შემოვიდა ამაზე განაცხადები. ასევე მეორე მნიშვნელოვანი ობიექტი, რომელიც ბევრისთვის არის ცნობილი, ეს არის რიყის ტერიტორიაზე დოქები. ჩვენ საუქციონო პირობებში შევიდანთ ცვლილებების შესაბამისად მთავრობის განკარგულება დაჭირდა ამას, ანუ მთავრობაზე ვიმსჯელეთ, იმიტომ რომ წინა აუქციონების შედეგად ის ფასი, რომელიც გამოცხადებული იყო, სამწუხაროდ ვერ მივიღეთ ჩვენ ინვესტორების დაინტერესება. აუქციონის საწყისი ფასი იქნება 10 მილიონი ლარი და შემდგომში პირობა არის, რომ მინიმუმ 20 მილიონ ლარიანი ინვესტიცია განხორციელდეს. შესაბამისად მონაწილემ უნდა გარანტიები წარმოადგინოს, ანუ აუქციონში მონაწილე მხარემ, და მეორე მნიშვნელოვანი პირობაა, რომ ჩვენ გვინდა, რომ სწრაფად მიიღოთ შედეგები. ნახაც გვინდა, რომ მორიგი მნიშვნელოვანი ტურისტული მიზიდულობის ცენტრი გავაჩინოთ. ახაც ასევე განსაზღვრულია, როგორც ტექნოლოგიური სხვადასხვა ტიპის საგამოფენო სივრცის მოწყობა, ასევე ღვინის მუზეუმის მოწყობა.
მთავრობის ხდომა რამდენიმე წუთის წინ დასრულდა. Ministrთა კაბინეტმა დღეს დღესდღეობით გათვალისწინებული 16 საკითხი განეხილა, რომელთაგან 13-ზე მომხსენებელი იყო სწორედ ლევან დავითაშვილი. Უნდა აღინიშნოს, რომ მთავრობის დღევანდელ ხდომაზე ტრადიციულად პრემიერ-მინისტრის განცხადებები არცერთ თემაზე არ გაუკეთებიან. Სალომე. Სამაგერო დატვირთული დღე ჰქონია ლევან დავითაშვილს. Დიდი მადლობა, თელარა გელანტია საუბრობდა მთავრობის კანცელარიიდან და მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ გაკეთებული განცხადებები გაკვეთს. Რაც ეხება სხვა თემებს, დღეს არ უთქვამთ, თუმცა სავარაუდოდ ქორწილებისა და ქელეხების გამართვაზე არსებული რეგულაცია მარტიდან შემსუბუქდება. BMG-სთან შრომის ინსპექციის უფროსი ბექა ფერაძე ადასტურებს, რომ ამ საკითხზე უწყებათაშორისი საბჭო დიდი ალბათობით ხვალ იმსჯელებს. ამ დროისთვის ქვეყანაში ქორწილის, ქელეხისა თუ სხვა ღონისძიებების გამართვა დაშვებულია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მონაწილეთა რაოდენობა არ აღემატება 10 ადამიანს. კანონდარღვევის შემთხვევაში ღონისძიებაზე მყოფი ყველა პირი 2000 ლარით, თავად იურიდიული პირი კი 10000 ლარით ჯარიმდება. Click Event-ის დამფუძნებელი სოფო ნაცვლიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში, რომელიც პანდემიამდე სწორედ ქორწილებსა თუ სხვა ღონისძიებებს ორგანიზებდა. სოფო, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ჯერჯერობით, როგორც ხედავთ, უცნობია როგორი იქნება შემსუბუქების გადაწყვეტილება სოციალურ ღონისძიებებთან დაკავშირებით. ამიტომ თქვენგან გვაინტერესებს, რას ნიშნავს ეს თქვენი კომპანიისთვის ზოგადად დაანონსება და შესაბამის გადაწყვეტილებების მიღება, თუ რა თქმა უნდა ის განხორციელდება და მინიმუმ როგორი უნდა იყოს რეგულაცია, რომ შვება იყოს ღონისძიებების ორგანიზატორი კომპანიებისთვის. Მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. Მოგეხსენებათ, რომ საკმაოდ რთული ორი წელიწადი გაიარა ტურიზმის სფეროში და ღონისძიებების მართვის სფეროში მომუშავე ყველა კომპანია, მათ შორის ჩვენც. Მოვიდა გაზაფხული, ველოდებით რა თქმა უნდა მოლოდინით და იმედით, რომ პანდემიური მდგომარეობა მოგცემს საშუალებას იმისა, რომ დავიწყოთ მუშაობა და სოციალური ღონისძიებების გაკეთების საშუალება მოგვეცემა. Როგორია მოლოდინი? მოლოდინი არის, რომ დაიშვება ზოგადად ყველანაირი სოციალური ღონისძიება, ქორწილები, კორპორატიული ღონისძიებები, თუნდაც გარკვეული რეგულაციებით. ჩვენ ყოველთვის მზად ვიყავით, რომ რეგულაციები დაგვეცვა, ყოველთვის ვიცავდით იმ პროტოკოლს, რასაც ჯანდაცვა გვთავაზობდა. Და როგორ წარმოგიდგენიათ, რა უნდა იყოს მინიმალური რეგულაციები მაინც ამ შემთხვევაში? Მინიმალური რეგულაცია პირველ რიგში თვითონ თემატურად აი ამ ტიპის ღონისძიებების, ანუ სოციალური ღონისძიებების დაშვება. შესაძლოა რაღაცა გარკვეული რეგულაციები დარჩეს, მაგალითად COVID ტესტირება. ჩვენ ყოველთვის ჩვენ დამკვეთს ვაძლევთ რეკომენდაციას, რომ ყველა მონაწილე ღონისძიებაში და მომსახურე და სუბკონტრაქტორი იყოს გატესტილი. ეს არის ჩვენი რეკომენდაცია და ალბათ კიდევ გარკვეული პერიოდი ამას შევინარჩუნებთ. Ხოლო რაც შეეხება თვითონ თემას, ანუ სოციალური ღონისძიებები უნდა დაუშვან იმისათვის, რომ ჩვენ შევძლოთ მუშაობა და ფუნქციონირება და რაღაც გარკვეული რაოდენობები ჩვენ გვიყვარს, ასე ვთქვათ, დიდი ღონისძიებები, ქორწილების შემთხვევაში ეს შესაძლოა იყოს 100, თუნდაც რაღაც 300 კაცამდე, თუმცა უკვე ისეთი ტენდენციაა, რომ უფრო და უფრო პატარ-პატარა ღონისძიებებზე გვაქვს მეტი და მეტი მოთხოვნა. თავარია დაუშვან თვითონ სოციალური ღონისძიებების თემატიკა, რომ იქნას დასაშვები, ჩვენ მოგვეცეს საშუალება და არაერთ საღონისძიებო სივრცეს, რომელიც დაკეტილი იყო ან ვერ მუშაობდა ამ რეგულაციების გამო, თუნდაც იყოს რეგულაციები გარკვეული, ჩვენ ამისთვის მზად ვარ, თავარია მოგვეცეს საშუალება. Მაქსიმუმ რამდენ კაცამდე ფიქრობთ, რომ შესაძლებელია ჩატარდეს ესა თუ ის ღონისძიება და არ იყოს ვთქვათ ეპიდემიოლოგიური საფრთხე ამ ღონისძიებაზე? Ну, იმის პარალელურად, რომ შესაძლოა COVID ტესტირებებით შესთავაზოთ თქვენ დამკვეთებს. Დიახ, ჩვენ ვფიქრობთ, რომ თუ კი ყველა რეგულაციას დავიცავთ, ანუ თუ კი დამკვეთის მზაობა ფინანსური იქნება იმისათვის, რომ გაიტესტოს ყველა მონაწილე და მომსახურე პერსონალი, ეს შესაძლოა იყოს დიდი ღონისძიებები, მაგალითად თუნდაც 400-500 კაციანი. ანუ თუ კი ყველა რეგულაცია მემექნება დაცული და შვიდად ვიქნები იმ კუთხით, რომ ინფიცირება არ მოხდება ჩვენ ღონისძიებაზე, ჩვენ მზად ვართ, რომ ეს რეგულაციები, ასე ვთქვათ, დავიცავთ. ეს დამატებითი ფინანსური მხარეა, დამატებითი დროის და ლოგისტიკის მხარეა, მაგრამ ამისათვის მზად ვართ. თავარია მოგცენ საშუალება, რომ ვიმუშაოთ. დიახ, ასევე საინტერესოა, ორი წელია პრაქტიკულად აკრძალულია სოციალური ღონისძიებების ჩატარება, ნუ ეს 10 კაციანი შეზღუდვა პრაქტიკულად არაფერია ჩვენს
ყველამ კარგად ვიცით. Ისეთი ღონისძიებები აკრძალული, როგორიცაა ქელეხი, ქორწილი, დაბადების დღე და ასე შემდეგ. Რა გამოსავალი იპოვეთ ამ პერიოდის განმავლობაში თქვენ და რა ზარალი ნახეთ ამ ყველაფრის პარალელურად ამ ბოლო ორი წლის განმავლობაში? Zarali didi iqo, ra tkma unda, aramedto chventvis, aramed sva chvens industriashi momushaove kompaniebistvisat. Faktiurat ar konda sashualeba mushaobis, iqo dashvebuli konferentsiebi, garkveuli shezgudvit da gadavertet am mimartulebit sruliat. Როგორც კი აი შეზღუდვები ცოტა იყო, იყო დაშვები მაგალითად ჩაშან ზაფხულში, ეს იყო ღია საღონისძიებო სივრცეში, შესაბამისად გარკვეული მოთხოვნები ჰქონდა და ვაკეთებდით ყველა რეგულაციის დაცვის კიდევ და კიდევ. ზარალს ვერ დაითვლი ცალსახად, იმიტომ რომ ფაქტიურად ორი წელი ჩვენ არ გვიმუშავია, ეს არ იყო ის, რასაც თქვათ მიჩვეულები ვიყავით და რა მოთხოვნაც იყო, არ ვიღებდით ქორწილებს. იყო მოთხოვნები, გთხოვდნენ რაღაცა პატარა რაოდენობით, თუმცა არ ვიღებდით ამას ჩვენ თავზე. Ასე რომ საკმაოდ დიდი ზარალი იყო თუ ზარალის კუთხით. თუმცა ჩვენ გვახსოვს იყო კომპანიები, რომლებიც მაინც აკეთებდნენ აღნიშნულ ღონისძიებებს, იგივე ქელეხებსაც, ვისთვისაც თმობდნენ დარბაზებს, ქორწილებისთვისაც და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში ისევ კეთილსინდისიერი კომპანიები დაიჩაგრნენ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა იმისთვის, რომ მონაწილეობდით ჩვენს გადაცემაში. სოფო ნაცვლიშვილი, Click Events-ის დამფუძნებელი, საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. Საქმის კურსი ამ დროისთვის დასრულებულია, 17 საათსა და 40 წუთზე ვბრუნდებით პირდაპირ ეთერში დროებით.